წავედით ხალხო, ორნაბიჯში მთელი კამანდით. ისა, რა ვიცი, რაღაცები უნდა ვიყიდოთ. ძირითადად ხარახურები. და ცოტა კაი რაღაცებიც. მე ამ წამოიღო უკვე თავის ვიყიდე ეგენი. რა ვიყიდეთ? ორ სანაბიჯ საშინა. წვერი სალფეტკები, რომელიც რამდენი ხანი აღარ მქონდა. ეს აქ ერთი იყო ტიკინიკი. ანუ შენ სნიკერსი გინდოდა ხო? სნიკერსები ზედა შინა. ესენი აქციაში 39 ლარი. და ეს კიდე 50 ცოტა. აჰა, ეს კბილები. მოდი ამ ისინი ჩადე მაცივარში. ნაყინი, ბრულე. ой, ბრულე სამია? მე ჩამოწვი ხარ. აა. ოკეი. და ეს მაგას მე. აი. ბრინჯი დაუფრქლილი. ან ეს უნდოდა დღეს ვერმიშელი. და თინუსი აქციაში საკუთარ წვენში და იდეალური სნექია, ამიტომ ვიყიდე რადგან აქციაშია. და აქ არის უკვე სამი ცალი პური. თეთრი, ორი თეთრი, ერთი შავი. всё. მაგ კიდე წავედი ახლა. აქვე არის Liberty ბანკი. რადიანზე. ხო და მივდივარ მანდ. რამდენი დღე მჭირდება მანდ მისვლა? რამდენი დღეა კი არა? ივნისის შუადან ვგეგმავ. არა, ივნისის შუადან არა, კაცო, მაისის შუადან ვგეგმავ. ხო და აი ესე. ვდებ, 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 ვდებ და ეხლა ორ ბანკში მაქვს წასვალი TBC-ში და Liberty-ში. ხო და ეხლა ვუთხარი ჩემ თავს. პატარა ნაბიჯების ხელოვნება. ჩემო ძვირფასო საყვარელო გოგო. წავიდეთ Liberty-ში. TBC აქ ახლოს არ არის. TBC-ში რო წავიდე, მანქანით უნდა წახვიდე და მანქანით წასვლა კიდე მთელი ამბავია ჩემთვის. ხო და ამიტომ მოდი წავიდეთ ჯერ აი ფეხით სადაც მიხვალ, აქვე რო არის. ძალიან ახლო როა შენ სახლთან, მანდ მივიდეთ. რომ თახტა ჩემ თავი ქეო. ხო და ძალიან მეზარებოდა. ერთხელ რო გავალ ხოლმე, მე ძალიან მეზარება ხმა კიდე გამოსვლა. და ძალიან მეზარებოდა, მეზარებოდა, მე გადავწყვიტე როგორც იქნა და გამოვედი. აჰა, შუა სიცხეში 2 საათი და 18 წუთია. მივდივარ და ისე მიხარია. მეტი არ შეიძლება. მე ყოველ დღე უფრო და უფრო ვიქცევი ისე, როგორც უნდა ვიქცევდე მე. ანუ ჩემ თავად, ჩემი თავი უკვე გავხდი. ანუ ჩემ თავი უკვე გავხსენი. და ეხლა რას ვაკეთებ იცით? ეს შიგნით რო არ ჩემი თავი გახსნილი უკვე. რეალობაშიც იწყებს ისე მოქცევას, როგორც ჩემ თავიდან ქცევას. ხო ხვდებით? ხო. შესაბამისად, აი ასე. ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ, პატარა ნაბიჯებით აქეთ საშინები ვიდრე ჩემი თავისკენ, რაც არის ჩემთვის ყველაზე დიდი მიზანი რეალურად. რომ როგორც ადრე ვცხოვრობდი, რომ ვამბობდი, რომ აი ვიცხოვრე ნებისმიერ მომენტში, შემეწონს რომ მე ვთქვა, რომ აი ამ მომენტამდე ვიცხოვრე. ეხლა შემიძლია, იმიტომ რომ ის პერიოდიც რაც მქონდა მოქმედების მქონდა საჭირო იყო და ის პერიოდიც რაც მქონდა გაჩერების გარედან შეხედვის, მაგრამ ამ დროს ჩემში ძალიან დიდი ძვრები მოხდა. ზუსტად ის, რამაც ეხლა ნდელი ეს განაპირობა. ამ ცვლილების გარეთ გადმოტანა. ანუ რეალურად შემიძლია ვთქვა, რომ ყოველი წუთი რაც დღემდე ვიცხოვრე, მიცხოვრე და მინდა ყოველთვის ესე ვიყო. ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე და არასდროს არ ვიყო ისე, რომ აი მე არ ვიცხოვრია და ვდანებდე მაგას. ხო. ეს იყო რაც მინდოდა მე. ერთი დღე მოვუნდი ხალხს რა. იმდენი ხანი ველოდე ჯერ, მერე იმდენი შეტყობინება უნდა მოვიდეს, იმდენს უნდა დაეთანხმო, იმდენს უნდა მოაწერო ხელი. დედა გული გადამიწვრილდა. აი რო არის ხოლმე ქუჩაში გამოკითხვას რო ატარებენ ხოლმე სად ვერ იმუშავებდით, ვერ ასვადეთო ვერასდროს ქაღალდებთან, აი ნოტარიუსი, ბანკი, გული მიწვრილდა და მინდება რომ გავიქცე. ძლიერ მოვითმინე და ახლა წარმოგიდგენ მთელი დღე რო იქ ხარ და რო უხსნი და თან ამ ქაღალდებთან რომ მუშაობ და ვაიმე აღსრულებია. მიხარია, გავაკეთე პინ-კოდიც იმას ვქენი, ბარათს ვიცვალე და პინ-კოდიც შევცვალე და მოკლედ ერთი საქმე გავაკეთე. ეხლა დამრჩა თბილისი. მაგას გავაკეთებ ხვალ. კვირდებით. ჩემთან ვკვირდები და თქვენც. ან თქვენ წინაშე ვკვირდებით ჩემთან. ტელეფონი არ უნახია ადამიანს, რომ ხელში გეჭიროს რა. ოიმე. კარფურში მივდივარ. კარფურში მივდივარ.